ინტელექტუალური საკუთრება თანამედროვე ეკონომიკაში ერთ-ერთ სტრატეგიულ მიმართულებად მიიჩნევა, სწორედ ამიტომ იზრდება მოთხოვნა სპეციალისტებზე, რომლებიც იცავენ და მართავენ ამ სფეროში შექმნილ ღირებულებებს. ინტელექტუალური საკუთრების ეროვნულმა ცენტრმა საკპატენტმა პატენტ-რწმუნებულთა სტატუსის მისანიჭებლად კონკურსი გამოაცხადა, რაც გულისხმობს სტატუსი, ვინ შეძლებს მასში მონაწილეობას და რა უფლებები აქვთ პატენტ-რწმუნებულებს. სტუმართან საკპატენტის თავმჯდომარესთან სოსო გიორგაძესთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონო მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საკპატენტი 2014 წლის შემდეგ პირველად ატარებს პატენტ-რწმუნებულთა საკვალიფიკაციო გამოცდას. რაც საკმაოდ დიდი პაუზის შემდეგ ხდება, მაგრამ წინ უძღოდა ამ ყველაფერს ფართომასშტაბიანი სისტემური რეფორმები, როგორც ვიცით, საკპატენტის მიერ მომზადებული პატენტ-რწმუნებულთა შესახებ კანონის პროექტი 2024 წელს დაამტკიცა პარლამენტმა. რომ გაგვიზიაროთ რეფორმის შედეგად, თუ რა ცვლილებებთან და სიახლეებთან გვაქვს საქმე და რა საკვალიფიკაციო მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ პოტენციურ პატენტ-რწმუნებულებს. დღემშვიდობის პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. პატენტ-რწმუნებულთა გამოცდები, რომელიც საკპატენტმა გამოაცხადა, ცხადი არის, ასე ვთქვათ, ერთგვარი კულმინაცია ინტელექტუალური საკუთრების სფეროში ქვეყანაში მიმდინარე და განხორციელებული რეფორმებისა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამას წინ უძღოდა, რა თქმა უნდა, პატენტ-რწმუნებულთა შესახებ კანონი. ამ კანონამდეც არსებობდნენ საქართველოში პატენტ-რწმუნებულები, დღეს მათი რაოდენობა დაახლოებით 40-ია, თუმცა არ არსებობდა საკანონმდებლო დონეზე ასეთი მყარი გარანტიები ამ ინსტიტუტის გასაძლიერებლად. სწორედ ინსტიტუტის გასაძლიერებლად და ინტელექტუალური საკუთრების დაცვის გაძლიერებისთვის ბუნებრივია პირველ რიგში მიღებული იქნა ეს კანონი საქართველოს პარლამენტის მიერ და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ პატენტ-რწმუნებულთა ახალი ნაკადის მომზადებაზე. პატენტ-რწმუნებულები არიან ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ ინტელექტუალური საკუთრების მესაკუთრეებს ან ამ სფეროსთან დაკავშირებულ ადამიანებს არა მხოლოდ საკპატენტში ან სახელმწიფო დაწესებულებებში, არამედ ინტელექტუალური საკუთრების გარშემო ნებისმიერ საქმის წარმოების ფორმაში, იქნება ეს სასაქონლო ნიშანი, იქნება ეს გამოგონება, ტექნოლოგია, სასარგებლო მოდელი თუ გეოგრაფიული აღნიშვნები. ეს ადამიანები არა მხოლოდ უბრალოდ საქმის წარმოებაში წარმოადგენენ, არამედ საერთაშორისო პრაქტიკით ზოგჯერ უშუალოდ არიან ხოლმე ჩართული სხვადასხვა ფორმის ინტელექტუალური საკუთრების შექმნაში, იქნება ეს სასაქონლო ნიშნის მომზადება თუ გამოგონება. აქედან გამომდინარე, ასეთი ინსტიტუტის არსებობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. მუდმივად საქართველოში მიმდინარე რეფორმებთან ერთად ბუნებრივია იზრდება სანდოობა საკპატენტის მიმართ, იზრდება სანდოობა სისტემის მიმართ და როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო დონეზე. ამას ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ისეთი პროცესები, როგორც არის მაგალითად ევროპული პატენტის საქართველოში ვალიდაცია, რამაც კიდევ უფრო მეტად გაზარდა ინტერესი საქართველოს მიმართ და შესაბამისად უფრო მეტი უცხოელიც ინტერესდება იმით, რომ საქართველოში თავისი ინტელექტუალური საკუთრება დაიცვას. ამ კუთხით ბუნებრივია მათ ჭირდებათ კვალიფიციური კადრები იმისთვის, რომ საქართველოში წარმოადგინონ თავიანთი ინტელექტუალური საკუთრება და დაიცვან. ნახსენეთ, რომ 40 პატენტ-რწმუნებული ამ დროისთვის არის ხელმისაწვდომი. საინტერესოა დამატებით რამდენი პატენტ-რწმუნებული შეემატება მათ რიცხვს და ასევე ამ 40 ადამიანის კვალიფიკაციის ამაღლება თუ იგეგმება სწორედ ამ რეფორმის ფარგლებში. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ვაფასებთ იმ რესურსს, რომელიც საქართველოში არსებობს, მოქმედ პატენტ-რწმუნებულებს, თუმცა სრულიად განსხვავებული სისტემა, პრაქტიკულად ახალი სისტემა იქნება საქართველოში. თქვენ აღნიშნეთ, რომ 10 წელია პრაქტიკულად არ ჩატარებულა გამოცდები, რაც ერთ-ერთი დიდი გამოწვევა იყო ამ სფეროში, იმიტომ რომ აუცილებელია ყოველთვის ახალი სისხლი, ახალი გამოცდილება, აუცილებელია კონკურენციის გაზრდა. კონკურენციის გარეშე ძალიან ძნელია კვალიფიკაციის შენარჩუნება, არა მხოლოდ ამ სფეროში, არამედ ნებისმიერ სხვა სფეროში. აქედან გამომდინარე, ამ კუთხითაც ღირებულია ბუნებრივია ამ გამოცდის ჩატარება, მაგრამ გარდა ამისა, ვიდრე ვისაუბრებ, თქვა კონკრეტულად თქვენ კითხვას ვიდრე უპასუხებ, მინდა ვთქვა, რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები შეეხება საკვალიფიკაციო თვალსაზრისით პატენტ-რწმუნებულებს. თუ კი აქამდე არსებობდა ერთი ტიპის პატენტ-რწმუნებული, ახლა ჩვენ გვექნება სხვაობა. ორი ტიპის პატენტ-რწმუნებულები არსებობს, ეს არის საერთო სპეციალიზაციის, რომელსაც შეუძლია რომ იმუშაოს მაგალითად გამოგონებებზე, სიახლეებზე, ტექნოლოგიებზე და ასეთი ტიპის პატენტ-რწმუნებულებს მოითხოვებათ, რომ შესაბამის საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში ჰქონდეთ უმაღლესი განათლება, ხოლო მეორე პატენტ-რწმუნებულები, რომლებიც უშუალოდ სასაქონლო ნიშნებზე იმუშავებენ, მათ
მოითხოვებათ მხოლოდ უბრალოდ ბაკალავრის ხარისხი. შესაბამისად, მათი გამოცდებიც, მათი საგამოცდო კვალიფიკაცია, საგამოცდო საკითხებიც იქნება განსხვავებული. ორი ტიპის პატერწმუნებულებისთვის აქვე მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ განცხადებების მიღება 14 ნოემბრამდე ხდება, ხოლო პირველი ტესტი, სატესტო, ასე ვთქვათ, ტესტირება მოხდება ასევე ნოემბერში, 29 ნოემბერს, ხოლო შემდგომ მეორე ეტაპი წერითი დავალება ეს იქნება 13 დეკემბერს. აქვე მინდა უკვე დაწყებულია რეგისტრაცია, როგორც ვიცით. საინტერესოა დაინტერესების მასშტაბი რამდენად დიდია და ასევე თქვენ ახსენეთ გარკვეული ეტაპი. მოდით უფრო დეტალურად ჩავშალოთ, რამდენიმე ეტაპიანია, როგორც ვიცით ეს გამოსვლა და რა ეტაპებს მოიცავს ის და კრიტერიუმები ასევე თითოეულ მიმართულებაზე ჩართვის პოტენციური პატენტრწმუნებულების როგორია. პირველ რიგში ვისაუბრებ ისეთ სიახლეებზე, როგორც მეტ გარანტიებს უქმნის, როგორც ქართველ, ასევე უცხოელ დაინტერესებულ პირებს პატერწმუნებულთან ურთიერთობაში. მაგალითად, ეს არის დაზღვევა. ის, რაც აქამდე არ არსებობდა, ის, რაც ახალ კანონამდე არ არსებობდა, ეს იყო, რომ პატერწმუნებულს სავალდებულო დაზღვევა დაევალა, რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი კლიენტი იქნება უცხოელი თუ ქართველი, მასთან ურთიერთობაში, საქართველოში თავისი საქმიანობის განხორციელებაში უფრო მეტად არის დაზღვეული, შესაბამისად, უფრო მეტი ნდობა გააჩნია ინსტიტუტის მიმართ. რაც შეეხება დაინტერესებას, ამ ეტაპისთვის დაახლოებით თუ სწორად მახსოვს 10-ზე მეტი განაცხადია უკვე შემოსული საკპატენტში, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ 14 ნოემბრამდე კვლავ არის ვადა განცხადებების მისაღებად, ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 50-დან 70-მდე განცხადებას მივიღებთ და დაინტერესებული პირი იქნება, ვინც შეძლებს, რომ მონაწილეობა მიიღოს გამოცდებში. ერთი უპირატესობა, რაც წელს გამოცდებში მონაწილეობას აქვს, ის არის, რომ წელს არ მოეთხოვებათ ადამიანებს გამოცდილება. მხოლოდ ბაკალავრის ხარისხის ბუნებრივია იმ კვალიფიკაციის, რომელზედაც წეღან ვისაუბრე, განსხვავებულია სასაქონლო ნიშნების სპეციალიზაციის და საერთო სპეციალიზაციის მოთხოვნები. თუმცა განსხვავებით მომავალი წლებისგან, როდესაც კვლავ ჩატარდება გამოცდები, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელს არ არის მოთხოვნილი კვალიფიკაცია. დაახლოებით განიხილავთ, რომ კვლავ საჭირო იქნება პატენტწმუნებულთა გამოცდის მოგახსენებთ. მანამდე მინდა რომ თქვენი კითხვას პასუხი ამოვწურო, წინა კითხვაზე თქვენ საუბრობდით გადამზადებას, კვალიფიკაციის ამაღლებას. უკვე ახალი კანონი თავისთავად ითვალისწინებს, რომ პატერწმუნებულები ვალდებულნი არიან, რომ განგრძობადი განათლების დამასდასტურებელი საბუთები წარმოადგინონ პერიოდულად საკპატენტში. ბუნებრივია ამ პასუხისმგებლობას ნაწილობრივ საკპატენტი აიღებს თავის თავზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ქუთაისში პარლამენტის ყოფილ შენობაში ვაშენებთ ახალ სასწავლო ცენტრს, საკპატენტის სასწავლო ცენტრს, სადაც იქნება შესაბამისი კურსები და ტრენინგები, არა მხოლოდ ქართველი, ასევე საერთაშორისო სტუდენტებისთვის, ასე დავარქვათ, რომლებიც შეძლებენ მიიღონ განგრძობითი განათლება, რაც კიდევ ერთი გარანტია იქნება, რომ ქართველი პატერწმუნებული იქნება კვალიფიციური კადრი, რომელის მიმართაც უნდა იყოს მაღალი ნდობა. თქვენ შეეხება თქვენს სხვა კითხვებს ამ სისტემასთან დაკავშირებით, მინდა აღვნიშნო, რომ ამ ყველაფერს არა მხოლოდ პატერწმუნებულთა შესახებ კანონი უძღოდა წინ, არამედ წინ უძღოდა რეფორმების ავტორო უფლებების ნაწილში და ცვლილებები საავტორო უფლებებისა და მომიჯნავე უფლებების მარეგულირებელ კანონმდებლობაში, სასაქონლო ნიშნების შესახებ კანონში, ადგილწარმოშობისა და გეოგრაფიული აღნიშვნების შესახებ კანონში, საპატენტო კანონმდებლობაში ეს ყველაფერი განხორციელდა ბოლო 2-3 წელიწადში, რამაც ჩვენ საშუალება მოგცნობს სისტემა მთლიანად შეგვეცვალა, დაგვიახლოვებინა საერთაშორისო სტანდარტებთან და აქედან გამომდინარე დღეს უკვე საქართველოში ინტელექტუალური საკუთრების ბაზარი არის საინტერესო ბაზარი მთელი მსოფლიოსთვის. გამას რა თქმა უნდა მხოლოდ ინტელექტუალური საკუთრების დაცვის მარეგულირებელი აქტების ან სისტემის გაძლიერება არ უზრუნველყოფს, აუცილებელია ქვეყანაში ეკონომიკის განვითარება. ეკონომიკა და ინტელექტუალური საკუთრება პირდაპირ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. ტექნოლოგიების ზრდა ბუნებრივია მოგეხსენებათ, რომ ტექნოლოგიები ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია თანამედროვე ეკონომიკის და ბუნებრივია სასაქონლო ნიშნები, ის რაც ბიზნესისთვის არის თავის იდენტიფიცირების ერთ-ერთი მაჩვენებელი, ცხადია პირდაპირ კავშირშია ეკონომიკის გაზრდასთან. 10,000-ზე მეტი განაცხადებაა საკპატენტში მიღებული 2004 წელი, 2024 წლებში. რაც არის ყველაზე კარგი ინდიკატორი და მაჩვენებელი იმისა, რომ მუდმივად იზრდება და ასევე მომავალშიც იქნება დაინტერესება
პატერწმუნებულთა კვალიფიკაციის მიმართ, იმიტომ რომ როდესაც მეტია მომართვიანობა, შესაბამისად უფრო მეტია დაინტერესება პატერწმუნებულების მიმართ, უფრო მეტად ჭირდებათ ადამიანებს მათი მომსახურება. რაც ასევე აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთი მაღალანაზღაურებადი პროფესიაა, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და ესეც კიდევ უფრო მეტი და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი мотиваცია უნდა იყოს ადამიანებისთვის, რომლებიც ფიქრობენ, რომ მოიპოვონ საქართველოში პატერწმუნებული სტატუსი. კი ბატონო, ახსენეთ სანდოობა საერთაშორისო მასშტაბით, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის მიმართ გაზრდილი, რაც პირდაპირ პროპორციულად არის ნიშანი იმისა, რომ უცხოელი ინვესტორების ინტერესიც არის გაზრდილი ჩვენი ქვეყნის მიმართ. ამ ნაწილში უკვე მეტად გლობალურად და მასშტაბურად მინდა გკითხოთ საკპატენტის აქტივობისა და საქმიანობებზე, რასაც გეგმავთ უახლოეს პერიოდში, სწორედ ამ გაზრდილი აქტივობის და სანდოობის პირდაპირ პროპორციულად. საერთო ჯამში პასუხი მარტივია. უნდა არსებობდეს გარანტიები, რომ ქართველი თუ უცხოელი ფიზიკური პირების თუ იურიდიული პირების ქონება, რომელიც გამოხატულია ინტელექტუალური საკუთრების ფორმით, იქნება დაცული და იარსებებს ამის გარანტიები. ასეთ გარანტიებს ბუნებრივია ქმნის შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა და ქმნის მისი აღსრულების მექანიზმები. საკანონმდებლო ბაზა, როგორც უკვე გითხარით, პრაქტიკულად ყველა ნაწილში შეიცვალა და მოერგო თანამედროვე სტანდარტებს. აღსრულების მექანიზმებიც ბუნებრივია დევს ძირითად შემთხვევაში ამ საკანონმდებლო ინიციატივებში. მეორე მხრივ აღსრულებაზე ერთ-ერთი უზრუნველყოფა, ვისაც ვინც ახდენს, ბუნებრივია საკპატენტია და ამ ინსტიტუტის მიმართ სანდოობა ბუნებრივია იზრდება პარალელურად მისი საქმიანობისა და ეს საქმიანობა გამოიხატება როგორც მათ შორის საკანონმდებლო ცვლილებებით, ასევე საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობებით და არსებული მაგალითებით, როგორ ხდება დაცვა. ის რომ საქართველოში გასულ წელს მოხდა ევროპული პატენტის ვალიდაცია. უпростоრად მიმდინარე წლის იანვარში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტიმული და ნიშანი უცხოელი ინვესტორებისთვის, მათ შორის ვინც ამ სფეროში საქმიანობს, რომ საქართველოში საკუთარი ინტელექტუალური საკუთრების დაცვა არის საიმედო, არსებობს ინსტიტუტები, რომელიც ამას უზრუნველყოფენ და არსებობს საკანონმდებლო ჩარჩოები. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ხილული აღიარება საქართველოში ამ ინსტიტუტის სიძლიერისა, როგორც იყო ევროპული პატენტის ვალიდაცია. თუმცა ამის გარდა თითოეული მაგალითი, როგორ ხდება ქვეყანაში ინტელექტუალური საკუთრების დაცვა. ყველა განცხადებაზე შესაბამისი რეაგირება. მოპყრობა გამოგონებაზე, სიახლეზე, ტექნოლოგიური სიახლე იქნება ის თუ ახალი ჯიში იქნება თუ საავტორო უფლება. ეს არის ყველაზე კარგი გარანტია და ნიმუში იმისა, რომ ადამიანებს ჰქონდეთ სანდოობა ინსტიტუტის მიმართ. მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, რა თქმა უნდა, პატერწმუნებულთა ინსტიტუტის რეფორმა, რომელიც განუყოფელი ნაწილია ქვეყანაში ინტელექტუალური საკუთრების დაცვის სისტემის. განუყოფელი ნაწილია ბუნებრივია, ასევე ქვეყნის ეკონომიკური განვითარების საკპატენტის როლი ხომასია და სწორედ ამ როლზე მინდა გკითხოთ და გაზრდილ როლზე უკვე აღნიშნული რეფორმების საფუძველზეც. პირველი ალბათ ამ შემთხვევაში ისევ უნდა ვახსენოთ თანამედროვე ტექნოლოგიები, ტექნოლოგიებზე პატენტის სწორედ გაიცემა და სასარგებლო მოდელებზე გაიცემა შესაბამისი მოწმობა საკპატენტის მიერ, რაც იმას ნიშნავს, რომ დაცვა მათი გამოგონების ის რომ საკუთარი ტექნოლოგიებიდან, სიახლეებიდან, სამეცნიერო მიღწევებიდან ადამიანები შეძლებენ ფინანსური სარგებლის მიღებას, პირდაპირ გადის ინტელექტუალური საკუთრების დაცვაზე და ეს ერთ-ერთი მაგალითია ცხადია და საქართველოს მთავრობა ხელისუფლება მუდმივად უჭერს მხარს საქართველოში როგორც უცხოური ამ სფეროში, ტექნოლოგიების სფეროში ინვესტიციების შემოდინებას, ასევე ადგილზე ტექნოლოგიების განვითარებას, რაც ბუნებრივია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტია. გარდა ამისა, მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის სასაქონლო ნიშნები, დიზაინი, რაც უფრო ერთ-ერთი ინდიკატორია, რაც უფრო მეტი უცხოელი ინვესტორი იცავს საქართველოში სავის ინტელექტუალურ საკუთრებას სასაქონლო ნიშნის სახით. ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ის ან უკვე ოპერირებს საქართველოში თავისი სასაქონლო ნიშნით და აწარმოებს საქმიანობას, ბიზნეს საქმიანობას, ან მომავალში აპირებს ასეთი ტიპის საქმიანობის განხორციელებას. ასევე მოგეხსენებათ, რომ ინტელექტუალური საკუთრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია გეოგრაფიული აღნიშვნები და ადგილწარმოშობის დასახელების პროდუქტები, სასოფლო-სამეურნეო პროდუქტები, რომელთთან მიმართაც განსაკუთრებული ინტერესი ჩანს ასევე საკპატენტი და ჩვენ პერიოდულად ვარეგისტრირებთ ჩვენს უნიკალურ პროდუქტებს და ასევე ვიცავთ მათ საერთაშორისო დონეზე სხვადასხვა ტიპის სამართლებრივი ფორმებით.
და რა ნაბიჯებია ამ დრომდე გადადგმული და გამოწვევები რა მიმართულებით ისახება, რომ გითხრათ სწორედ ადგილ წარმოშობის და გეოგრაფიული აღნიშვნის ქართული პროდუქციის მიმართულებით ესეც საინტერესოა, მოკლედ უკვე გვეწურება სასაუბრად. შემიძლია თავმოთ თქვა, რომ საერთაშორისო დონეზე ასეთი პროდუქტების დაცვის ყველა მექანიზმს საქართველოს იყენებს. ჩვენ მიმდინარე წელს მივერთით ჟენევის აქტს, რაც კიდევ ერთი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ის, რომ არა მხოლოდ ევროკავშირის, არამედ სხვა ქვეყნების ტერიტორიაზე უფრო მაღალი ხარისხის დაცვა და გარანტიები ქონდეს ქართულ პროდუქტებს. გარდა ამისა, იმ ქვეყნებში, სადაც ასეთი აქტები, ისეთი ქვეყნები, რომლებიც ჟენევის ან ლისაბონის შეთანხმებებს არ არიან მიერთებული, ჩვენ პირდაპირ წესით ვიცავთ ჩვენს პროდუქტებს იმისთვის, რომ ქართული მეწარმეები, რომლებიც სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებს აწარმოებდნენ, იყვნენ დარწმუნებული, ქონდეთ გარანტიები, რომ არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით იქნება გაყალბებისგან მათი პროდუქცია დაცული, არამედ ყველგან, სადაც ისინი ყიდიან საკუთარ ქართულ პროდუქციას. კი ბატონო და ინტელექტუალური საკუთრების დაცვის მიმართულებით გამოწვევაზეც გითხარით ორი სიტყვა გამოწვევებზე, რაც ამ ეტაპზე ეს ზედაპირზე. თუ გავითვალისწინებთ, რომ ინტელექტუალური საკუთრება ძირითად შემთხვევაში დაკავშირებულია თანამედროვე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ტექნოლოგიებთან. რაც უფრო მეტად იზრდება ტექნოლოგიები. რაც უფრო მეტად მათ შორის ხელოვნური ინტელექტის როლი, რაც უფრო მეტად იზრდება ამ ტექნოლოგიების წვდომა და ადამიანები რაც უფრო მეტად იყენებენ მათ შორის ინტერნეტს, ყოველთვის უფრო მეტი რისკი ჩნდება დარღვევების. მაგალითად, ეს დარღვევები შეეხება საავტორო უფლებებს პირობითად, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამ უფლებების დაცვა ინტერნეტ სივრცეში. ოღონდ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს გამოწვევა, ეს არის მთელი მსოფლიოს გამოწვევა და ასეთი ტიპის დარღვევების მიმართ ჩვენ მუდმივად ვცდილობთ გქონდეს ახალი მიდგომები. ძირითად შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ რომ დავნერგოთ ის მიდგომები, რომლებიც საერთაშორისო დონეზე არსებობს, იმიტომ რომ საერთო გამოწვევა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საბოლოო გადაწყვეტა სოფლიოში ამის არ არსებობს, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება დაცვა, ამავდროულად გაიზრდება მიდგომები და მექანიზმები, როგორ დაარღვიონ ეს უფლებები, ამიტომაც ეს არის მუდმივი მიმდინარე პროცესი, როდესაც არც ერთ მხარე არ გაჩერდება და ჩვენც ბუნებრივია საკპატენტი სულ მიყვება ფეხდაფეხ იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომ საქართველოშიც დავიცვათ ქართულ არა მხოლოდ საავტორო უფლებები, ყველა ტიპის ინტელექტუალური საკუთრება და მათ შორის ბუნებრივია ჩვენ სხვადასხვა დონეზე გვაქვთ ხოლმე, გვაქვს სხვადასხვა დონეზე მუშაობთ და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საკანონმდებლო ინიციატივები იმისთვის, რომ ქართულ კანონმდებლობაში არსებობდეს მექანიზმები, რომ ყველამ, როგორც ქართველმა, ასევე უცხოელმა საქართველოში თავისი ინტელექტუალური საკუთრება დაიცვას. და პატენტ-რწმუნებულთა გაძლიერებული ინსტიტუტი, რა თქმა უნდა, იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი ამ საქმეში ალბათ. შევახსენოთ მაყურებელს ჩვენი საუბრის მთავარი თემა საკვალიფიკაციო გამოცდა პატენტ-რწმუნებულების განცხადების მიღება 15 ნოემბრამდეა, როგორც 14 ნოემბრამდეა. დეტალური ინფორმაცია ჩვენს ვებგვერდზე, ასევე როგორც Facebook გვერდზე, ისე ვებსაიტზე შესაძლებელია და ყველას შეუძლია, ასევე შეუძლია მიმართოს საკპატენტს, მიმართოს ჩვენს კოლ-ცენტრს და ჩვენ მივახსოვდით დეტალურ ინფორმაციას. კი ბატონო 225-25-33 არის ცხელი ხაზის ნომერი და შეუძლიათ ამოწურავი ინფორმაცია იქაც მიიღონ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის.